ძალიან საინტერესო თემით ვბრუნდებით. ხვალ წერილთა სახლში არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წიგნის პრეზენტაცია. ბასე შენ გაქვს ხომ ეს წიგნი რომ აყურებელსაც ვაქვს? კი, აი წიგნი მაქვს მე. ხო ეს წიგნია, მე როგორც ჩვენ აი წიგნი არის. ეს წიგნი გამოვიდა. ვასტალ ჰაველის პიესა, რომელიც დაწერილია რამდენიმე გარდაცვალებამდე რამდენიმე წლით ადრე 2007 წელს შეფასდები. მოგახსენებათ ჰაველი 2011-ში გარდაიცვალა, დეკემბერი იყო. ფათაშორის საინტერესოა რომ 98 წელს დაიწყო ამ პიესის წერა, შემდეგ რაღაც პერიოდის განმავლობაში თავი მიანება, როდესაც თაროზე შემოდა, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა და ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდა რამდენიმე. და ჩვენ რატო ყავს ორი ადამიანი გავასწრო, ხო? დავით კაკაბაძე, მაგან აჭყები ამ თარგმნელი. საინტერესოა რომ ჰაველის პიესები უკვე მეორედ ითარგმნა. ხო, ჩვენ ესე გადავწყვიტეთ, რომ რატო ვაც ესე მოხდა და მე მგონი ცუდი ისე რომ ცოტა დრო გვაქვს რომ ჰავაზე ბუნებრივია. ხო, სხვა ჩვენ ჰაველის სული დაგვნათ თავზე და ერთი და ორი გადაცემა ჰავას ჰავას არ ეყოფა ბუნებრივია, ქალბატონი მაკა თუ მაია როგორ მოგმართა? მაკა, სულ ერთი ორი შეიძლება. მაკა? ორივე შეიძლება. ორივე შეიძლება. ქალბატონმა მაკამ თარგმნა ჰაველის პიესები, აი ეს არის წიგნი. რომელიც გამოსულია ასევე რამდენიმე წლის წინ. აქ ეს შაშან გამოდის. აი ეს არის რამდენიმე. ხო, ეს წიგნი მაქვს მე. და ასევე ბატონი დავითი, რომელიც ეხლა თარგმნა პიესა წასვლა და მოკლედ ჩვენი მაყურებელი ჩავრთოთ და დავიწყოთ ასე თქვა როგორც ვილაპარაკოთ ჰაველზე, როგორც წერალზეც და როგორც პოლიტიკოსეც, იმიტომ რომ ჰაველისნაირი ადამიანები ალბათ მართლაც საუკუნეში ერთი იბადებიან და ბედნიერები ვართ, რომ ჩვენ თანა, ასე ვთქვათ, თანამედროვენი ვართ, დიახ. მოკლედ, რაზე ვამბობდი, ხო, ეს პიესა რას ეხება? ეს პიესა არის პოლიტიკოსზე, რომელიც მიდის დიდი პოლიტიკიდან, მთავარი პერსონაჟი, მიდის დიდი პოლიტიკიდან და უნდა დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახს, საკუთარ სახლს, ასე ვთქვათ, და დაიწყოს, ფიქრობს, რომ დაიწყოს, ასე ვთქვათ, მემუარების წერა. დაისვენოს და ღვაწმოსილი პოლიტიკოსი დაფასებული მომავალი თაობების მიერ უნდა რომ განისვენოს სავარძელში და აქ იწყება ეს ერთგვარი ავტობიოგრაფია ხო არ არის? დაი ბატონო დათო, მოდი ორიოდეს ფინალე არ მოუყვეთ, მოდი დავაინტერესოთ ახლა რომ მაყურებელი გაიქცეს და იყიდოს ეს საინტერესო ადგილას გავჩერდეთ. ხო, საინტერესო ადგილას მე რა იმართებ ამ პოლიტიკოსს? არა, ნუ აქ სიუჟეტი არის, იოლი მოსაყოლი არის თავისთავად ძალიან, მაგრამ სიუჟეტი არ არის საკმე ცხადი. ჰაველი კი ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში თქვა სხვა შორის რომ მე არაფერში ვაში არ ვარო, ჩემ თავსო ნუ დაუწებ დიგძებნასო. აა, ანუ ავტობიოგრაფია არა. მაგრამ აშკარა რომ თვითირონიის ძალიან დიდი წილი მე ასე ხედავ ხა ქალბატონი მაგა მკვლევარია ჰაველის და ალბათ უკეთ მოგახსენებთ ამას, მაგრამ ჩემი აზრით ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ წილად საკუთარი გამოცდილებით გაშღენთილი პიესაა და ჰაველის სიდიდე იმაშიც არის რომ ყოველთვის ირონიულად აფასებდა საკუთარ შემოქმედებას, საკუთარ პოლიტიკურ მოღვაწეობას, საკუთარ ცხოვრებას და ქონდა აი იმის ძალა, იმდენად დიდი ადამიანი იყო, რომ დისტანციიდან შეეხედა საკუთარი თავისთვის. აი რაც ასერთულია. ძალიან მარტივად თუ ქალბატონი მაგა ალბათ უკეთ მოგაცნობს. კი და ის ხალხურის პიესებთან ერთად ასევე ქართულ ენაზე გამოცემულია მისი მოგონებები და მოგონებებში აი ამ თვით ირონიას და თვით შეფასებას ერთი რამე ამოვიკითხა, რომელიც ალბათ ყველა პოლიტიკოსმა საქართველოსშიც და ყველგან უნდა აკეთოს, ის რაც წერს ჰაველი და ახლა შევეცდები ძალიან მოკლედ თქვა, რომ ჰაველი ეს დისიდენტი ადამიანი, ეს მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, სხვა შე თვითონ წესო ჩაულებრივი წევრი ვიყავი ამ მოძრაობის და ასე თქვა ცნობილი დისიდენტი, სულისჩამდგმელი, ასე თქვა თავისუფლების და ქარტიის და ასე შემდეგ, ასე ნუ ჰაველი ყველა ვიცით ვინც იყო, წერს რომ როდესაც გავხდი ჩეხოსლოვაკიის პრეზიდენტიო, რამდენიმე თვეში ჩემი თავი დავიჭირე იმაში რომ შევიცვალეო და შევიცვალე უარესობისკენ, ანუ ის ჰაველი აღარ ვიყავი რომელიც ვიყავ და მივხვდიო რომ ანუ ძალაუფლებამ და პოლიტიკამ ადამიანობამ დამაკარგინა და ერთადერთი გზაო მე მირჩიაო, მე მგონი მეუღლე ურჩია თუ ქალიშვილმა ურჩია, მირჩიო რომ დაიწყეო ჩანაწერების კეთება და დაიწყეო ჩანაწერების კეთება და ეს ამ 4 თვეში რომ დავინახეო ვიცხლებიო, უბრუნდებოდი ყოველთვის ჩემ თავს, აი ეს ამ ხელა თვით ირონია და თვით შეფასება და თვით კრიტიკა, აი ეს როგორ ჭირდება ჩვენ პოლიტიკოსებს იმ ადამიანებს ვინც მოდის ხოლმე პოლიტიკაში, თქვენ ხართ კვლევარი, თქვენ ჩემზე უკეთიცით ჰაველი როგორ შემოქმედებდი? უდიდი ხანი მომშო 90-იანი წლებიდან თარგმნი ჰაველს, პირველი რაც თარგმნა მისი ესე იყო ეს წერილი დოქტორ ჰუსაკს, რომელიც დაიბეჭდა თავის დროზე, მაგრამ ნაკლებად არის ცნობილი. მაგრამ ეს იყო ფაქტობრივად პირველი ესეთი დიდი დარტყმა რეჟიმს, რაც მიაყენა იყო სწორედ აი ეს წერილი, იმიტომ რომ ვრცელდებოდა ხელნაწერები და ეს იყო ფენომენოლოგიური ანალიზი
Czechoslovakia საზოგადოების შიშის ანალიზი, ძალაუფლების ტოტალიტარიზმის ანალიზი, რომელმაც ხალხი დააფიქრა და ეს იყო მთავარი, ვისაც ეს ხელში ჩაუვარდა, პრინციპში ადამიანებზე ძალიან დიდი ზეგავლენა იმოქმედა, იმიტომ რომ გაიგეს რა ხდება, ეს არის პერიოდი, უნდა ვთქვა, ნორმალიზაციის შემდეგ, 79-დან 99 და 78-ში დაწელი, არა, ეს ნორმალიზაცია ჩაახშეს 78-ში, როცა ჩაახშეს უკვე და უკვე საშინელი სიწყება, რა ქვია, ყოველგვარი ცენზურა ხალხის სამსახურებიდან გაგდება, ჩეხოსლოვაკიიდან გაძევება, მოკლედ ურთულესი პირობები. აი ხა მე ვიტყვი მის შემოქმედებაზე, ვინაიდან მუშაობ უკვე დიდი ხანია მის შემოქმედებაზე. ჰაველის ყველაზე მნიშვნელოვანი პიესა, ეს არის ზეიმი, ბახში პირველი მნიშვნელოვანი პიესა, რაზეც კოჰოუტმა თქვა, რომ ჰაველმა ამით მოახდინა ზეიმი ბახში, არის 60-იანი წლები, მოახდინა კატაპულტირება სამყაროში და გახდა უცბად ძალიან გაიღვიძა ერთდღეს უკვე პოპულარულმა. ამას მოყვა უკვე სხვა პიესები, დაახლოებით 11 პიესა, ზუსტად ვერც ვიტყვი, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ პრაღაში ვიყავი 2 წლის წინ, სწორედ მაგასთან სამუშაოდ და მითხეს, რომ აღმოჩნდა მის ნაწერებში კიდევ ერთი პიესა, რომელიც ეკუთვნის ერთ-ერთ ციკლს, ეს არის ვანკოვკების ციკლი, რომელზე ძალიან მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ციკლი არის. სამივე პიესა მაქვს მე ნათარგმნი, ერთი პირველ გამოცემაში არის, ორი ამ გამოცემაში არის. ჰაველს საერთოდ განიხილავდნენ ყოველთვის ეს ცალცალკე პოლიტიკოსი, დრამატურგი და საზოგადო მოღვაწე. ეს დისიდენტი საზოგადო მოღვაწე და მე ვიტყვი, რომ ეს არის სამი იპოსტასი ერთი ადამიანის, იმიტომ რომ ჰაველის პოლიტიკური შეხედულებები აღმოცენებულია ფილოსოფიიდან. ეს მართლა ძალიან რთული თემა არის, იყო ცნობილი ფილოსოფოსი იან პატოჩკა, ფენომენოლოგი ჰუსერლის და მის მოწაფე იყო და ამიტომ ეს ფენომენოლოგია აი ამ დისიდენტურ მოძრაობას ედო საფუძვლად და თავისთავად უკავშირდება პირველ პრეზიდენტს ჩეხოსლოვაკიის მასარიკს. ასე რომ ეს არის უწყვეტი ჯაჭვი, ეს მათი მოძრაობა ყოველთვის დამყარებული იყო ძალიან ცხად ფილოსოფიურ შეხედულებებს და ამიტომ იყო ძალიან შეგრული და კონსოლიდირებული. აი ამის თქმა მინდოდა ამ პერიოდზე. მე პოლიტიკას ვერ პოლიტიკაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ჰარვარდის უნივერსიტეტში გამოსვლის ეს ლექცია წაიკითხა და პოლიტიკოსებზე ძალიან საინტერესო საუბრობს, რამდენიმე აქცენტი აქვს მას და პატარა ამონარეთ წავიკითხავ, რას ფიქრობს ის, როგორები უნდა იყვნენ პოლიტიკოსები. ჩემი აზრით პოლიტიკოსთა თანამედროვე თაობის ამოცანას არ წარმოადგენს საზოგადოების კეთილგანწყობის მოპოვება მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებების მეშვეობით და არც ტელეეთერში კეკლუცობა. ეს არის არჩევნებში გამარჯვების, ეს არც არჩევნებში გამარჯვების მოპოვება და არც მყუდრო შემოსავლიანი სამუშაო ადგილის პოვნა. მათი როლი სხვა, პოლიტიკოსებმა თავიანთავზე უნდა აიღონ პასუხისგებლობის ნაწილი ჩვენი სამყაროს მომავლის გამო და ამგვარად მაგალითი აჩვენონ საზოგადოებას. ეს არის მოკლე ამონარი იმ ლექციიდან, რომელიც ბატონ ჰაველმა წაიკითხა. ჩვენ პრაღაში ბატონ ჰაველს ხო? პირად ორჯერ შევხვდი პირადად, ჩვენი რადიოს მიმართ მისი დამოკიდებულება სრულად განსაკუთრებული იყო რადიო თავისუფლების მიმართ. თქვა რომ ბატონ დათო გახლავთ ქართულ რედაქციას, რადიო თავისუფლების ქართულ რედაქციის ხელმძღვანელი, ეხლა უკვე ხმა გეცნოთ ხო? მოგზაურებელი ეს ხმა რომელიც ყოველდღე გვესმის ჩვენ. დიახ, ისმენ. დიდი მადლობა. ვაცლავ ჰაველი იყო ამ რადიოს შტატგარეშე კორესპონდენტი. ესე იგი ამ რადიო თავისუფალი ევროპა, რადიო თავისუფლების სრული სახელწოდება ჩვენ რადიოს ასეთია. ჩეხოსლოვაკიური რედაქცია შედიოდა რადიო თავისუფალ ევროპაში. და როცა დისიდენტობდა ჰაველი, მაშინ კორესპონდენტად მუშაობდა ჩვენ რადიოში და რამდენიმეჯერ აქ ნათქვამი სხვა ცუ საჯაროდაც ჩვენ პირად საუბარში თქვა ეს, რომ ამ რადიოს უმადლი მე გადამარჩინა სიკვდილს, იმიტომ რომ ციხეში როცა იჯდა ჰაველი, შეიძლება გაეკროთ ისე, როგორც აკეთებდნენ კომუნისტები, ისე რომ ვერავის გაეგო და ამ რადიომ ბუნებრივი ატეხა ერთი ამბავი და მთელ მსოფლიოს გააგი, ყოველდღე ლაბარაკობდა ჰაველზე, როაი ციხეში ეს კაცი, კითხულობდა ნაწყვეტებს მისი ნაწარმოებიდან და ასე შემდეგ და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ჰაველი გახდა ინიციატორი ჩვენი რადიოს გადასვლისა მიუნხენიდან პრაღაში. ჩვენი რადიოს შტაბბინა დაარსებიდან 40 წლების ბოლოდან იყო მიუნხენში. და როცა კომუნიზმი ასე ვთქვათ დაინგრა და დადგა საკითხი ამ რადიოს ყოფნა არ ყოფნისა, ამერიკის კონგრესი აფინანსებს ჩვენ რადიოს და კონგრესმენთა დიდი ნაწილი ამბობდა, რომ მისია მიღწეულია და რაღაც გვინდა ეს რადიო, დაინგრა კომუნიზმი, იქნებ აღარ გვინდა და ხა თავისუფალი პრესა ისევ იმ ქვეყნებში იქნება, სადაც კომუნიზმი აღარ არის. Ну, ასე არ მოხდა მოგეხსენებათ, კონგრესმენის მეორე ნაწილმა გადაწყვიტა, რომ რადიო შენარჩუნებულიყო, ოღონდ მცირე ბიუჯეტით. ეს მცირე ბიუჯეტი მიუნხენში საკმარისი აღარ იქნებოდა და ამ დროს ჰაველმა მოკრაყური აი ამ დისკუსიას
და დაემთხვა ისე რომ კლინტონი იყო მაშინ პრეზიდენტი და ვიზიტად იყო ჩეხეთში და კლინტონს პირდაპირ უთხრა რომ გადმოიტანეთ რადიო პრაღაში და ჩვენ უფასოდ მოგცემთ შენობას 10 წლის შენობა იყო ქალაქგენ ამყოფი ვარ იმ ძველ შენობაში ქალაქის პარლამენტის შენობა ხო ჩეხოსლოვაკიის ყოფილი პარლამენტის შენობა და დუბჩეკი ახშენეს შენ ბასა და ჩვენი რედაქცია ქართული რედაქცია იყო დუბჩეკის კაბინეტში ყოფილი კაბინეტი სხვა შორის ეს ამერიკის გადაწყვეტილება რომ დაეხურა სხვადასხვა ენაზე მაუწყებლობები რადიო მაუწყებლობები მაშინ როცა საბჭოთა კავშირი დაინგრა და კიდევ კარგი რომ ეს რადიოს გადარჩა და სხვა რედაქციების გადარჩა იმიტომ რომ ეს რომ არ მომختارიყო არ ვიცი დღეს რა დემოკრატიის ხარისხი გვექნებოდა ჩვენ. ჰაველზე მინდოდა ორი სიტყვა მეთქვა რომ წინ რომ გამოვიდა სხვა შეს მე მოვისმინე რომ ჰაველი აპირებდა ჩამოსვლას უბრალოდ გამომცემლები აპირებდნენ დაპატიჟებას. ვასთან ჰაველი საქართველოსში მაშინ უკვე ის ესეთი სპორტული ჯანმრთელობები აღარ გამოირჩეოდა როგორც მთელი ცხოვრება. და სადღაც წავიკითხე რომ ჩვენ 2010 წელი იყო თუ 11-ის გამოიცა ხო? წავიკითხე რომ ჩვენ ნაირ ქვეყნებს ანუ მაშინ მოგეხსენებათ გვარს არ დავასახელებ კოლმეურნეობის თავმჯდომარე ვინ იყო? და არქვა მაფიოზური დემოკრატია და თქვა რომ მაფიოზური დემოკრატიის ნაირ ქვეყნებში მე საქმე არ მინდა. იმიტომ რომ ჩემ რამდენჯერაც ადრე ჩავსულ ვარ ყოველთვის დროშად გამომიყენებენ მე, რომ ვარ თავისუფლების სიმბოლო და ეს მაფიოზური დემოკრატიები თვითონ ყავიან მე რამდენიმე წელი და ამ მიზეზით არ ჩამოვიდაო ეს წავეკეთ საქართველოს. ეს კარგი შეფასებაა კოლონიების თავმჯდომარეს მაფიოზური დემოკრატია. წინა ხელისუფლება თქვენ რა სიტყვა ეს მაფიოზია. მე დამეკავშირდნენ მაშინ თარგმანთან დაკავშირებით და მე ძალიან ცუდ პერიოდს დაემთხვა. მე მგონი რომ რაღაცა დარბევა იყო და მე მაშინ ოარი უთხარი არ მახსოვს რომელი ამ მე მგონი ციხის თუ აი რაღაცა ამის საკნების მერე და მე უარი უთხარი მაშინ თარგმანთან მე გამოცხადა ეს რომ ავანტყოფობის გამო და ხა მე ვინე და ჰაველს ვიცნობ როგორც ნუ ჩემთვის ხარდი იყო რატო არ ჩამოვიდა და აი ეს ფრაზა ნამდვილად არ მიმიქცევია ყურად რომ მაგის მართლა სიმბოლური ის არის სხვა შორის მე მინდა მე 1-2 ამორად ჰაველის აი მაგ დრო მოხაზული გაქვს ხაბოთ მაგ აი ეს რა არის იმიტომ ჰაველს ეკუთვნის არაერთი ფრაზა და ეს გეტყვით რომ ეს ერთი პოლიტიკა შეუძლებლის ხელოვნება ეს წავდა ჩემი მიდან სტატიიდან 90 რომელიღაც წელს 16-ში როცა პირველად დავწერე ქართულად პირველად რო დაეწერა ჰაველზე და ეს მართლა ესეთი ეს იყო რა ქვია იქცა ძალიან გავრცელებულ ფრაზად მაგრამ ძალიან ესეთი გამონათქვამი ერთი რაც მინდა ვთქვა აი ამ პიესაზე კონკრეტულად ესე იგი ჰაველის თემა საერთოდ არის ადამიანის სისტემა და მის პიესები ესე იყო ადამიანის სისტემაში ადამიანის სისტემის გარდა ერთადერთი პიესა ადამიანის სისტემაშიც და სისტემის გარდა ეს არის ფაუსტუსი პიესა და რატომ მინდა ეს ვთქვა იმიტომ რომ ჰაველი ძალიან დიდხანს ფიქრობდა თქვენ ახსენეთ რომ დიდხანს უნდადაო დაწერა ამ პიესის დაწერა კი არ უნდოდა მეფელი რზე ანუ მეფელი რის ვარიაცია უნდოდა მაგრამ ამის გარდა მასაც ჰქონდა მანამდე ფაუსტი გაკეთებული და კიდე ესა რა ქვია ჟებრაც კაუბერა გრეის ინგლისელი დრამატურგის პიესის ანუ საფუძველზე აღებული როგორც ხდება ხოლმე გადამუშავება ფაუსტური არის ცნება რომელიც აქ არის და ეს არის აქ არის უკვე გაერთიანება მეფე ლირი და ალუბლის ბაღი აი ამ იმაში ციტატებიც არის ბლოგი კი ციტატები ეს უფთა პოსტმოდერნისტული თუმცა თვითონ ამბობს რომ არც ვიცოდიო რომ პოსტმოდერნისტი ვარ მაგრამ მითხრესო და ეთყობა მართლა ესე გამონდისო მაგრამ აი რა მინდა ვთქვა მისი მთავარი თემა აი ამის ფარგლებში ყველა პიესაში სხვადასხვანაირად არის ადამიანის იდენტობის დაკარგვა ანუ საკუთარ თავთან გაუცხოება და აი როკითხულობენ რა არისო თქვენი თემა პასუხობს როდესაც ამაზე ვფიქრობ რომ ჩემი ყველა აქამდე დაწერილი პიესა არსებითად ერთ თემაზე ეს არის ადამიანის იდენტობის კრიზისი მას რა თქმა უნდა სხვადასხვა ფორმით ვუბრუნდები მაგრამ მინდა თუ არა ეს თემა მათში ყოველთვის რაღაც სახით იჩენს ხოლმე თავს და როგორ განვარტოს ამ იდენტობის კრიზისს ვფიქრობ რომ ღმერთის დაკარგვით ადამიანმა დაკარგა რაღაც აბსოლუტური და უნივერსალური კოორდინატათა სისტემა რისთვისაც შეიძლება ნებისმიერი რამის უპირველეს ყოვლისა კი თავის და საკუთარი თავის შეფარდებას ადამიანის სამყარო და მისმა პიროვნება ნელ-ნელა დაიწყო დაშლა და მისგან განცალკევებულ და ერთმანეთისაგან დაუკავშირებელ ფრაგმენტებად გადაიქცა რომლებიც სხვა პირობით კოორდინატათა სისტემა შეესაბარება სწორედ ამით დაიწყო ადამიანის შიგნით იდენტობის დაკარგვა ანუ დაკარგვა იგივეობისა საკუთარ თავთან და ამასთან ერთად ადამიანმა დაკარგა იერარქია განცდებისა და ღირებულებების ანუ თემა სადაც ეს რომელიც ყველა ნაწარმოებში არის გაშლილი სხვა შორის რომ აქ რო დაიწყო მუშაობა მე მეგონა რომ ძალიან ძილობიანი ადამიანი ვარ
კულტურულ გარემოში აღზრდილი, ახალოსაც ეგრეგ უნდა გაპრეზიდენტო. აი, შეთ, უკეთესია და დენებიშენ და შეიძლება ნუ ძიობა და კულტურა, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ბავშვებიდან მასწავლეს და აღმოჩნდა, რომ არ ყოფილა ესე, იმიტომ რომ არის რეკლამა, რეკლამა. ხურში არის პროდიუსერი, რომელიც ამბობს, რომ რეკლამა მოდის და აწყვეტიებ ადამიანს. და მოდის, მოხდით, უნდა გაგაწყვეტიო და შევაჯამოთ, მოდით, სხვა შეიძლება მინდა ვაყურებას უთხრა ხვალ არის აი ამ ციგნის პრეზენტაცია ამ წერალთან 7-ის ნახევარზე წერალთან საჭი 7-ის ნახევარზე გამოცდილება სიესტამ გამოცა ესეც ვახსენოთ გამოცდილება სიესტა რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ დრამატურგიის არა მარტო ქართული ამ სოფლიო დრამატურგიის ძვირფასი მხარდამჭერი იმიტომ რომ მოგახსენებათ დრამატურგიის ტირაჟი ყოველთვის დაბალია დრამატურგია სპეციფიური მკითხველი ყავს და სიესტას დიდი მადლობა და სად მოვიდეს ადამიანი ვისაც უნდა თქვენი ნახვა ამ ციგნის შეძენა ჰავალზე ისტორიების მოსმენა ეს და წერალთან სახში 7-ის ნახევარზე ხვალ პარასკევს ამ წიგს წარადგენთ ჩემთან ერთად წარადგენენ სალომე ასათიანი რომელმაც მშვენიერი წინასწრებობა დაწერა ამ წიგნისთვის და გიანოდია ილაპარაკებს ჰავალზე როგორც პოლიტიკოსზე გიანოდიამ გამოცა თავის დროზე ძალა უძალოთა ჰაველის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწერი ესე და ამდენად ასე ვთქვათ მოდით ბატონო თქვენს აქ 2 წუთი დაგვითმეს მე როგორც მითხეს და მინდა მეთი კითხვა გამიჩნდა მე ბოლოს თუ შეიძლება რომ დაუსვა კიდე მინდა რომ მაინც შევაფასოთ ეს ჰაველი როგორც პრეზიდენტი როგორც პოლიტიკოსი როგორც ხო ესე მოკლედ ძალიან ძნელი შეხედვით არ არის ერთგვაროვანი დამოკიდებული ჰაველის მიმართ ჰაველი მაგალითად ჰაველი ბავშვს ბევრი შეცდომა აქვს დაშვებული თვითონაც აღიარებს ამას მაგალითად ჰაველს არ უნდა და ჩეხოსლოვაკიის დაშლა და სწორედ ის პრეზიდენტი გახდა რომელმაც დაშალა რომელმაც ხელი მოაწერა ჩეხოსლოვაკიის დაშლას და ამ ქვეყნის ქცევას ორ ქვეყნად მაგრამ მე შეიძლება უფრო საინტერესო იყოს ის გავიხსენო ჰაველი როგორ მოვიდა ჩვენ რადიოში და უბრალოდ აი მისი ეს თეატრალური მიდრეკილება ამ ყოველგვარი ყოველივე თეატრალურისადმი როგორ გამოჩნდა მის მოსვლაში ეს იყო 2009 წელს როცა ჩვენ იმ პარლამენტის შენობიდან გადაგვიყვანეს ახალ შენობაში ააშენეს ახალი შენობა ჩვენთვის და ჰაველი დაუპატიჟეთ ბუნებრივია რომ უკვე ავათი იყო ძალიან კიბო ქონდა მოგეხსენებათ და თქვა რომ მხოლოდ ერთი პირობით მოვალო თუ ჩამატარებინოთ პირველ სარედაქციო თათბირს. უკვე მივხვდით რომ რაღაცა დგამდა სპექტაკლს. მე რა თქმა უნდა ვუთხარით რომ ცხადია და მოამზადეთ მე ისე ყველა ეს 28 რედაქციაა ჩვენ რადიოში 28 თუ 29 ენა, ეხლა იწლება ხოლმე ეს რიცხვი და ეს რედაქტორი დირექტორები ამ რედაქციების ვისხეთ ოვალური მაგიდის გარშემო და ყველას ნუ ჩვენი სახელები და რედაქციების გვედგა და ჰაველსაც დაუდგით ბუნებრივია როგორც თავი რედაქტორს ეს მისი დაფა ასე ფიქრისი სახელი და მოვიდა მართლაც დაჭდა და სრულიად სერიოზულად ჩაგვიტარა თათბირი გამოკითხა აბა საქართველოს რა ხდება აბა მოგვისმინო მე აბა იქ რა ხდება როგორ ამაზე როგორ ფიქრობთ და მოკლედ აი ეს შენობის გახსნა ჩვენი ახალი შენობის გახსნა გახსნას მიცა ესეთი თეატრალური ხასიათი და ძალიან საინტერესო იყო რა თქმა უნდა ძალიან მომხიბლელი კაცი იყო ეს ურთიერთობაში სულ მოგეხსენებ გითხარით უკვე რომ სულ ორჯერ შევხვდი და ძალიან მცირე ხნით მაგრამ აი საკმარისი იყო იმის და იმის დასანახად რამდენად რამდენად მოხიბლელი და რამდენად შინაარსიანი ადამიანი იყო და დანარჩენ ხო მოვაწეობაზე ცხადია აი საინტერესოა თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო და აი თქვენი აზრით მაინტერესებს საჭიროა თუ არა რომ ევროპას ყავდეს თუნდაც ისეთი ვიზიონერი მართველი როგორიც ცაველიცო საჭირო როგორ შეიძლება არ იყოს რა თქმა უნდა საჭირო რომ საუბედურო გასამაც თქვა საუკუნეში ერთხელ იბადებიან ან არ იბადებიან ესეთი პიროვნებები ჩემი აზრით მე ვფიქრობ რომ საკამათო არ არის რომ ჰაველის დარი პოლიტიკოსი მე 20 საუკუნეში ალბათ ნუ თითო როლა თუ არის. აი ადამიანური მხარე რადგან ვახსენეთ გარდა იმ პოლიტიკური გადაწყვეტილებებისა და დისიდენტობისა როგორც ადამიანური მომენტები რაც ყველასთვის საინტერესოა მაგალითად ის რომ მოტოროლერით გადაადგილდებოდა პრეზიდენტის სასახლეში ხო აი ეს დეტალებია ძალიან საინტერესოა ძალიან საინტერესოა და სხვათა შორის ჰაველი რამდენიმეჯერ მინახავს ჯაზის კონცერტებზე პრაღაში თქვა თანაც ყოველგვარი დაცვის გარეშე აი ესე შეხედვარ თქვა მე მე-4 რიშივი ერთხელ მახსოვს მარსალისის კონცერტი იყო და უცბად შემოვიდა ჰაველი მეუღლესთან ერთად აი ეს ერთ 10 მეტრში ისდა ჩემგან
Oval Guari that's with Garish. Each day I tell you what the start of the music as a rocky so far the Rolling Stones and Mego of the Chamu. Concert is Gamar, the Mego of the Kid. Romanis got a short so communist with Tassas rules. That's a symbol. Frank Zappa, Margaret, Margaret, El Chad Danish, Frank Zappa, El Chad Danish, Tourism Minister Danish, Torres Tebe, Saraquia, Mercade, one of Sotak, Tourism Minister Zappa. No, it's symbol at Albert Hazaparo Minister. Never said about the Zabbielis. As a theatre, he called Miss Horace Nazi, Ola Pershi. That's what she says, Miss Zmasho, remember, he could go hangs live. Interview Konda, Gogi Guahari, Akatab, that's it. As long as that's how it is, I'm Havelis, Ivan Havelton. Sopel shits horrors. The Chavak it had a guy at the Orisati, we saw the Bev Rames Mogu was I interested. How was the SS Coro Bausho Bidden Konda is theater Trisat Midrek, Ragas Gamdas, Ragas PSF, so that much more than Umsrosizma Arias Ivanida, much more than the home, Miss Amdat Mepsios. He Bausho Bidden Konda, theatrisat Mazigan. A grand set for Sanotalian Mokreta Shades Labari was all the scientists on Nats Elimagram. Sito Tris Polos, Rogor, Regisor, Makino Regisor Masada, Petitas, or Adam. Yes, it's a grand set. It's a film. Gam sakhurde she khodra Gorbachev's misagheb chi misagheb chi rodesats haveli gamodioda da amdros shedioda ra ai havels tavisi mogonebebi rodesats ak ik musika ari chem nishani ro gadatsna tam havels ak mogonebebi arom shedis misagheb chi zizda unash nakhos gorbachovi rom chautanos ambavi rom gamodivart am varshavis shekulebidan gamodivart argvinda sabshta kavshiris aset diktatura unda chavataro tavispal archevnebi mogot demokratia da kidev ertkhol demokratia rogor shekspiri tqoda da ai am shekhvedris molodinshia ikhseneps am dubchekis istorias rodesats erti katsi chavida moskovshi da chamovida meore Chavida, Gamatavis Plebel, Gaushua, Halma, Gamatavis Plebel, Chamovida, Chinonikat, da, is Kuratsaksen, Chemnek, this period, Czecheti, da, Tele Europa, Quadamus of Europa, Siplitis, da, Parisolobis, Communist to Parisolobis question. I am Gans Tepsia, Shedis, Havel Gorbachev, Tanda, Unda, Quebarom, I have Shevedioro, Sik Touristus Forum, Zad, I Jarzakus Forum, Zad, Gorbachev, Melnebauro. But on not how is the Biscari out of Tavario Mirdavis Hotels, Halki, Halga, Utildeto, Jarabis Gamuan as a problem, Margic Nevato, well, a Pace Cavacatorum, minimal Dana Cargavit, Arda, Tavangriot, Halki, Hal Sarapella, De Martosuda, Kaukish deal. The Kamutis, some cabinet didn't have it. Ես რომ მოყვები ბატონი გოგ ხოშტარია იყო. Და მითხრა რომ აი ამ დროს შევდიოდით მე და ბატონი ზვიადიო ესთან. Და შედგა დიალოგი, ხო? Და დიალოგი შედგა ჰაველსა და ბატონ ზვიად შორის, მათ გამოისაუბრენ, ამდენიმე სიტყვა უთხრეს, ერთმანეთ ბუნებრივია იცნობდნენ, იცოდნენ ერთმანეთის შესახებ და მაგრამ ჰავერციქში ეს მომენტი არ არის. Ხო, ბელა ვენ ბატონ გოგის თხოვე სხვადასხვა რომ დაეწერა, იმიტომ რომ მართლაც ის შესვლა საინტერესო იყო გორბაჩოვთან იმ პერიოდში და გამოსვლას და მოკეთ აი ესეთ ისტორიები ხო, ბევრი გველიც, დიდი მადლობა ბრძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. Უმეს სიმადლობა წარმატებებს გისურვებთ და ყოველდღიურ რეკლამის შემდეგ. თანამედროვე თეატრი